Enjoy, guys, enjoy. Thank you, you too. But next time, don't talk trash about me, okay? You have Georgian teammate, huh? Nice. Second. Looking good. It's Jones! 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 Nice. Good job. ერთი რაღაცა მინდა მე უბრალოდ გითხრა, ამ პასუხისმგებლობას ავიღებ, ძალიან ბევრმა ადამიანმა მომწერა დღეს, დამირეკა, კომენტარებში დაიწერა, რომ აი მერაბს უთხარი, მერაბს უთხარი, მერაბს უთხარი, ყველა მიცის ჩვენს გვერდით რო ვარ და ამიტომ ავიღებ ამ პასუხისმგებლობას და მთელი საქართველოს სახელით გეტყვი, რომ პირველ რიგში ძალიან გვიყვარხარ, შენს გვერდში ვართ ყველა, შენთან ვართ და რაც მთავარია შენი გვჯერა და შენც ყოველთვის გჯეროდეს შენი საკუთარი შესაძლებლობების და დიდი მაგალითი ხარ ჩვენთვის ყველასთვის რა, ამას გეუბნები ყველას სახელით აბსოლუტურად. ძალიან დიდი მადლობა ყველას. ნამდვილად ვგრძნობ თქვენს მხარდაჭერას, თუნდაც ჩემი საქართველოში ჩამოსვლა და იმ გულშემატკივრების დახვედრა, იმ თითოეულ მოქალაქეს და დახვედრა ძალიან გული წყდება, რომ ყველას ვერ ჩამოვართვი ხელი, ყველას და ვერ გადავიღე სწორედ. ასევე მადლობა თითოეულ ემიგრანტს თქვენი გულშემატკივრობისთვის, თქვენ განსაკუთრებით მიყვარხართ და გაფასებთ. ყველას გისურვებთ დაბრუნებას ჩვენ სამშობლოში, საქართველოში. მოკლედ დღეს არის სამშაბათი. ოფიციალურად ჩეკინგდებით სასტუმროში, კი მართალია. წუხელ ღამე ჩამოვედით მანქანით, მაგრამ ეხლა უნდა დავჩეკინგდეთ UFC-სთან და მოკლედ დანარჩენს თქვენ თვითონ ნახავთ. ლაშა კუპრაშვილი ვნახოთ, რომელიც სპეციალურად ჩამოვიდა საქართველოდან, ჩვენი ძმა, ჩვენი ძალიან მაგარი ფოტოგრაფი და ჩვენთან ერთად იქნება ეს დღეები და ძალიან მაგარ სურათებს გადაიღებს. My brother. როგორ ხარ ლაშა? კარგი, შენ რო ხო ხარ მაგრად. Enjoy guys, enjoy. How you doing? Good. Everything good, man? Good, all good. How you doing? Good? Look who's here. Champ. What's up, bro? Good to see you. Good, How good. you feeling? I'm doing good. I'm feeling good. Our brother from Greece. What? How you doing? How you doing? What's up? What's up? Okay. Thank you, you too. But next time, don't talk trash about me, okay? Yeah. You said I'm something dumb or something. Remember? Oh, so, the video of the ice. Yeah. It's okay. Here's the I don't know. ice. Yeah. No, don't worry, don't worry. You're good. Good luck. სულ ვარჯიში, სულ წონის კლება, სულ რაღაცა და ამ დილით გამოვიზინეთ, გადავლოლე social media-ს თვალი დღეს კიდე სავსე იყო ყველაფერი. მთავარი თემა ეხა ეგაა. ხო, შორტები როგორ მოგეწონათ? My guy. You come with us? Yes. Could I put the microphone on you, please? Yes. Hello, sir. How you doing? How are you, buddy? Good, good. How you doing? Yeah, I'm doing How you great. feeling? Good, nice. Good holidays? Oh, when we doing? Tomorrow? Tomorrow photo shoot? Tomorrow, yeah. Tomorrow, nice. Yeah, Thank you. I'm not looking for trouble. Trouble looking for me. It just finds you. Not this week. This week, all business. Yeah. This guy, UFC fighter, he's a good fighter, but I go social media, he's talking trash about me, bro. Why? Okay, now. Social media is just it. Yeah, but it's nice to be outside. I got my friend. Good, how are you? Good. What's up, bro? Good, good. Because it's 5 rounds, that's what you should get. Yeah. So if you swap it, it's not. They fight. Doesn't matter. He has to like gravity as well as me. My weight. Jones! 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 Nice. Good job. Brother, thank you. I owe you. Next UFC. Next UFC. And his nickname is King. Let's go, Merab. მოკლედ. ჩვენ სამუშაოების ძირითადი ნაწილი დამთავრებულია. ეხლა წონის კლების პროცესზე ვარ გადასული. ეს ორშაბათია. დაახლოებით 7 კილო მაქვს დარჩენილი და წონის კლება გრძელდება. ხვალ კიდე 2 კილოს დავიკლებ, ზეგ 2 კილო ნახევარს, ხუთშაბათს ბოლო 2 კილო ნახევარს და ეგ არის პარასკევ დილით აწონა მაქვს. მოკლედ დღეს საღამოს მივდივართ კალიფორნიაში და ეგეთ მართი წყალობით დავბინავდებით იქ და განვაწყობთ ზოლისთვის იქ გავაგრძელებთ წონის კლებას. დანარჩენი შენი შორტები მოკლედ ყველას ძალიან მოეწონა, ნახე რეაქცია და შენთვის როგორი გრძნობა იყო რომ ნახე. აი ძალიან ვამაყობ რა, იმიტომ რომ მართლა უცებ მოხდა ამის დამზადება, რადგან იცით რომ ბრძოლა თვე ნახევარში ავიღე და როგორც კი ბრძოლა დამენიშნა, ეგრევე დაურეკე UFC-ს და ვთხოვე რომ ერთადერთი რამე მქონდა სათხოვარი, რომ ჩემი შორტები დაემზადებინათ ჩემი დიზაინით და მოკლედ დამირეკეს და მითხრეს მისულიყავი მეორე დღეს წავედით მე და ვატო, მივიტანეთ ჩვენი კომპიუტერი, გადაუშალეთ, დავგუგლეთ, ავხსენით. ეს არის ვეფხისტყაოსანი, ჩვენი დიდი ნაწარმოები, ჩვენი დიდი საგანძური სიამაყე. Hello. What's up, Merab? How are you? How are you, man? Very good. Hello. How you doing? I'm going to start out with some boring stuff here real quick. Get in my bag for sure. Oh my God, I'm excited for this, bro. Thank you, UFC and Venum for this. This is beautiful. Watch, and I love this most. This is, you know what this means? ძალიან მაგარი სიტყვები შოთა რუსთაველის ნაწარმოებიდან ვეფხისტყაოსანი. სჯობს სიცოცხლესა ნაძრახსა სიკვდილი სახელოვანი. სჯობს სიცოცხლესა ნაძრახსა სიკვდილი სახელოვანი და ჯერ ისედაც ლამაზი გამოვიდა ქართული ნაწერები და მერე რა თქმა უნდა რომ გაიგეს და რა თქმა უნდა გადათარგმნეს, რა თქმა უნდა ყველას მოეწონა, ყველან დაინტერესდა კიდევ უფრო მეტად ჩვენი ქვეყნით, ჩვენი დამწერლობით. It's hard to say in English. So a glorious death is better than miserable life. Yeah, that's what it says. That's awesome. You want to say in English, Lasha? Yeah, the better is better a glorious death than a shameful life. Yeah, shameful. It's a tradition. Yeah. Yeah. Wow. ტექსტი რაც გაუგზავნეთ ჩემი ტელეფონით აკრეფილი შრიფტი იყო, რომელიც რა თქმა უნდა ლამაზი არ იყო და მერე ბიჭებმა ჩვენ ერთად ფონტზეც ვიმუშავეთ. ვიმუშავეთ, რომ აი კარგი კალიგრაფიით დაგვეწერა ქართული, ძველი ქართული და მადლობა ჩემს ქართულ ძმებს, რომ ვატოს და ლაშას რომ დამეხმარეს ამაში. და დანარჩენი, რა ვიცი, ძალიან მაგარი გამოვიდა, რა თქმა უნდა, ყველას მოწონს. I'm so happy I can fight this Saturday and I can retire and I will be happy. You know, this is means a lot. This is really represents my country. That's why I fighting for. That's why I start fighting, and to have a custom short and represent Georgia in UFC, this is means everything for me, and I'm so grateful for UFC, and I'm so happy that I came this far, and I love this short. Thank you Venum, thank you UFC, and thank you Georgia. როგორც ქართველი და როგორც ჩვეულებრივი ადამიანი, მეც რა თქმა უნდა გრძნობ და უყურებ ყველაფერს, ძალიან მინდოდა რომ გულით გამეკეთებინა ისეთი როგორც მე მინდოდა და ისეთი როგორიც ყველას ხასიათში ჩაძებოდა ჩვენი ჯიგრების, ჩვენიანების რა, ადამიანების და მშრომელი ხალხის. Yeah. Good to see you. How are you? Doing good, buddy. Doing good. Yeah, everybody like, it looked like everyone. TikTok-ის ვიდეოში რო ვთქვი, რომ საქართველოდან მომწერა, მეთქი გილოცავ მილიონიან საათსო და მეთქი არა ძმა, ციკოლია მიკეთია მეთქი და მართლა დაიჯერე მაშინ? მართლა დაიჯერე? არა, მაგრა გამისტორდა ღადა, ოფშა რატო არა? არა ძმა, მილიონიან საათს არ გავიკეთებ, თო გავყიდი ისინი. ეს საკმაოდ კარგი ფასი აქვს ამას და თან ქართული წარმოების როა და ქართული როა და პატრიოტული როა და თან ციკოლია როა და ჩვენია და მეგრელი კაცის არის და საქართველოსი არის, მაგიტომ. How are you feeling? Good. You? Good. Good. I started feeling weight cutting. You know, it's always sucks. But never easy. But anything else is good. This is fun, and I love to see UFC crew, UFC workers. I love these people. Yeah? Good energy. Yeah. You have Georgian teammate, huh? Nice. Second? K. Yeah. K. Wow. Very good. How are you? Yeah, nice. Wow. Do you like to learning languages, or you, because of you cool with this Georgian guy, that's why? Because my teammate. Nice. But yeah, I like languages. I wish I can learn new languages too, but it's hard. It's just hard. Yeah. It's because Georgian is so different. Yeah, it's different. Yeah, we have unique language. We have own alphabets too. We are warriors, and that's why we still represent Georgia. But unfortunately, those guys can't, you know, because they have to represent Russia now. Yeah. Who is those guys? Islam and Umar. You prepare small girl or tall girl? Doesn't matter. My guy. It's about heart. Yeah. That's right. მოკლედ დავამთავრეთ ხელმოწერები და ეხლა წავედით გადავიდეთ სხვა ეტაპზე. Gonna do this, yes, Okay. for sure. Thank you. Good luck, okay? Appreciate it, man. Good to see you. Good to see you. Thank you. ხანდახან, რავი, რაღაცა ჩემი აზრის გამო მაკრიტიკებენ, მაგრამ მეც ისევე ჩვეულებრივი ქართველი ვარ, როგორც თქვენ. უბრალოდ ამ შემთხვევაში უფრო მეტი ადამიანი მიყურებს უბრალოდ და მეტი გამოხმაურება აქვს ჩემს ნათქვამს და ასე რომ რავი, თუ მეც მithქვია რამე შეცდომით, ან თუ კიდევ ვიტყვი შეცდომით, მაპატიეთ, იმიტომ რომ მეც ჩვეულებრივი ქართველი ვარ, ჩვეულებრივი მერაბ დვალიშვილი, არაფრით განსხვავებული ნებისმიერი ქართველისგან პირიქით. თქვენ შეიძლება მეტი გქონდეთ წაკითხული ჩემზე, მეტი ინფორმაცია გქონდეთ, მეტი გქონდეთ ნანახი. მე მთელი ჩემი ცხოვრება შრომაში და ვარჯიშში გავატარე და უბრალოდ კიდე ერთხელ ვიტყვი, როგორც გამზარდა ჩემმა მშობლებმა და როგორ ოჯახშიც გავიზარდე, ვცდილობ, რომ ჩემი ოჯახის წარმომადგენელი ვიყო და ისე მოვიქცე, როგორც ბაბუაჩემს უცხოვრია, როგორც მამაჩემს უცხოვრია, როგორც მე მჯერა, როგორც სიმართლეა, როგორც არის ღირსეული, ქართული, ადამიანური. Hello Nina. How are you? Looking good. I see you soon, yeah? Like see you soon, yeah. Today, yeah, today we're doing this one, right? Yeah. Yeah. See, what's up, man? Good, good, good. See. Today I feel good. Yeah. Yeah. I drove last night. Oh, you drove? Yeah, I drove last night. And yeah. Okay, good. All right, cool. I sleep with four of my friends in one room. You're sleeping with everyone in one room? Yeah. Why? В зале тоже много. Но в Калифорнии очень много. რა ჩაამთავრე ინტერვიუ. ინტერვიუ დავამთავრე. ეხლა ის რამდენი მაშინ? 67. რამე ხო არ ჭირდება? არაფერი ძმა, ყველაფერი ჯიბილად არის ეხლა. მანამდეც ვნახე სხვა გვიქნება. всё, მენაც. საგიალო ხო იცი, ეს წონის ჯიგარა. რენატო მუიკანო. Muikano loves money. Let's go, let's go. It was hard to leave the room after we met so many people in the lobby. Some friends came over. It's okay. ჩვენთან ერთად არის ჩვენი გუნდი, ალჯემეინ სტერლინგი. გამარჯობა. ჰასეინ შაიჰაევი, ლაშა მესხი, ზვიად ლაზიშვილი. Hussein, have you seen Jamaican dance? Yeah. Oh man. It's dangerous. Anja, do you like dance? Kafkasian dance? Swani dance. Swani. How is Swani dance? Swani dance. ოპა, ოპა. დღეს კარგად, დღეს სამშაბათია, დღეს წყალს ვიღებდი, ცოტა საჭმელის მივირთვი. აი უკვე დღეს ღამე შევწყვიტავ წყლის მიღებას და საჭმელს და შემდეგი ორი დღე იქნება კოშმარი. ორი დღე ნახევარი, იმიტომ რომ ჯერ კიდე საღამოა და პარასკევს დილით გვექნება აწონები. დანარჩენი ყველაფერი კარგად არის. დღეს რაც მთავარია, ბევრი ინტერვიუ გავიარე. ხვალ მე მგონი 25 ინტერვიუ დამრჩა. 18-ში აქაური დროით და 19-ში დილის გამთენიისას საქართველოს დროით. ვინც არ იცით, ამერიკაში იქნება UFC Fight Pass-ზე და ასევე ESPN Plus-ზე ტრანსლიაცია და საქართველოში და კიდე ყოფილ საბჭოთა ქვეყნების 16 ქვეყანაში Setanta.com-ზე იქნება ტრანსლიაცია და შეგიძლიათ უყუროთ და კიდევ ერთხელ მადლობა ყველას, ვინც გულს შემატკივრობს, მხარს მიჭერს, ჩემ გვერდით არის და მაძლიეროთ ნამდვილად. გაიხარე. მეგობრებო.